Amadou. Amadou is etkebekas, I am Darbash. Moetro, Ibiz Arzeinit. Shekhodrat, no sakartoloshi, ombo patiente, misakitrebi, gadaik. Asakit, arat, Europus, dakhmareba, adaptebeba, da Araus, dakhmareba, adaptebeba, da kwek, wala presdawakit. Magram, es, medzdalian gamichakta, gulit gamichakta, da kames, wala pen. Isav da isav, tuile akushta. Შეიცვალა მინისტრი, რომელიც აღმოჩნდა, რომ თურმე არ კომპეტენტური ყოფილა არის. კომუნიკაცია შეძლებია და ახალი მინისტრის პირველი დავალება, რაც მისცა ახლანდელმა პრემიერ-მინისტრმა, იყო, რომ კონგო პაციენტების პრობლემა უნდა მოაყვანო. დღეს ზუსტად შესრულდა სამი თვე, უკვე ახალს ვერ დავაკვირვებ, ბატონ სანდრიელაძეს როგორც მინისტრს, რა გაკეთა. პრაქტიკულად არაფერი. დაინიშნა სამი ახალი მინისტრის მოადგილე, რომელიც კომპეტენციაში ნამდვილად ექვემდებარება და არ მოიხსნა ის მინისტრის მოადგილე, მისი ბრალეულობაცა ის, რაც დღესდღეობით ხდება. ონკოლოგიური პაციენტები, ეს არის აბსოლუტურად სხვა თემა. აქ არცერთი დღის დაგვიანება, არასწორი და არა შესაბამისი ხარისხის მედიკამენტის მიწოდება. ეს ყველაფერი ადამიანის სიცოცხლესთან გადაკავშირებს. ამის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ არ შეიძლება ამის გაკეთება. ადამიანურ ქვეყნებში, შემდგომ შტატებში, ონკოლოგიური დაავადება განაჩენი არ არის, ჩვენგან ისევ განაჩენი. იმიტომ რომ შემოიტანეს სწავლები, რომლებიც კი შეიძლება ხარისხიანია, მაგრამ ყველასთვის არ არის გამოსადეგი. ის სამარი კი არ უნდა მიეწოდო ადამიანს, რომელსაც შეშებობა, არა ის მედიკამენტი, რომელიც მას ჭირდება და ეს გაკეთებადია. აი ეს თემა ონკო პაციენტების თემა, ეს არ უნდა იყოს მარტო 15 ოქტომბრის სოციალური დუდუს ძოლის დღე ან 6 თებერვალი კიბოსთან ბრძოლის დღე. ეს ყოველდღიური პროცესია და კამპანიის ხასიათს კი არა, მუდმივ ხასიათს უნდა ატარებს. ამიტომაც მე მინდა აი ეს ხალხი, ვინც ჩემს უკან დაანა, ონკო პაციენტები, მათი ნათესავები, ახლობლები, მათ გადავწი სიფა და მათმა მოხდეთ რეალურად რა პუნქტში ვაცხოვრებს ეს მთავრობა. მინდა კარგად მოგვანთას გადავწი სიფა. მოგესალმებით ორგანიზაცია კავშირის სიცოცხლისთვის. გვინდა გავაშაროთ თანდათაში არსებული ხარვეძები, რომელიც გამოსწორებადია. ამისთვის საჭიროა საქართველოს მთავრობის კეთილი ნება, რომ ადამიანების სიცოცხლეს საფრთხე აღარ ემუქრებოდეს. ჩვენი შეხვედრები მინისტრთან 6 თებერვლიდან ჩვენ გვქონდა პროტესტი და სწორედ ამის შემდეგ შეხვდა ბატონ მიხეილი. აღმოჩნდა ფუჭი დროის კარგვა, რადგან ერთეული ადამიანების დახმარებას მოხმარდა ეს შეხვედრები, არ გამოსწორებულა არც ერთი სისტემური პრობლემა და ეს დახმარება იმ ოკოპაციენტების მიმართაც იყო მხოლოდ ერთჯერადი. მთავარი და უპირველესი პრობლემა, რაც პაციენტებს გვაქვს, ეს არის წამლების არარსებობა. ადამიანების სიცოცხლის აუცილებელი მედიკამენტების დეფიციტია და ასევე აუცილებელი მედიკამენტები არ შედის დაფინანსების პროგრამაში, უამრავი სიცოცხლის აუცილებელი მედიკამენტი. პაციენტების უმრავლესობის ერთადერთი შემოსავალი არის მიზერული პენსია, რომლითაც ვერც ერთი პაციენტი ვერ შეძლებს სრულფასოვან მკურნალობას. ამ ფაქტების საფუძველზე საქართველოში ვერც ერთი ონკოლოგიური პაციენტი ვერ იღებს სრულფასოვანი მკურნალობის შესაძლებლობას სახელმწიფოსგან. პრობლემაა გაუმართავი სისტემა, რომელიც არ არის ელექტრონული. პრობლემაა ჯანდაცვასთან დაკავშირება. პრობლემაა ასევე მართთან კომუნიკაცია. დაფინანსებაში არ შედის წინაწარი და გეგმიური კვლევები, გენეტიკურ მოლეკულური ანალიზი, მკურნალობით გამოწვეული გვერდითი მოვლენების მართვა. ფაქტია, რომ ჯანდაცვის სისტემა ჩამოშლილია და არ ფუნქციონირებს საქართველოში. სწორედ ამიტომ გუშინ 17 ივნის განცხადებით და პაციენტების ფორმა ასებით მიმართა ბატონ პრემიერს, რადგან ის არის პასუხისმგებელი პირი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ჯანმრთელობაზე. ვითხოვთ ღია შეხვედრას პრემიერთან და ჯანდაცვის მინისტრთან. ვითხოვთ პერსონალიზებული მედიცინის დანერგვას და ადამიანების ჯანმრთელობის უფლების დაცვას სახელმწიფოსგან. მადლობა.